მოგესალმებით ყველას მეგობრებო, მე ვარ ქუჩა პლეისი და დაგიბრუნდით მომდევნო ვიდეოთი და ამ ვიდეოში დღეს გადავიღებთ Minecraft-ს. სდბანდა მეგობრებო. დაალაიქეთ ვიდეო და გამომწერეთ არხი. დღეს ჩვენ მივდივართ საშიშ ტყეში. მოკლედ და თუ იცი გზა? კი. და წინ აბა წავიდეთ ბიჭო. ამის შემდეგ დაიჯება ჩემი ვიდეო, რა თქმა უნდა, თუ გადავიღეთ, იმიტომ რომ გიწყვიტება მერე და ვიცი ვეცდებით. და 1 2 3 და მივდივართ ტყეში. წაყევი ამას ამ გზას. თუ სხვაგან წაგიყვანს ეგ გზა. რა გზა? მან როგორ გაკეთებული გზები? ეს მატარებლის გზა. აბა საითაა ვნახოთ. უი ჯერ ეს მირასია. რა თუნდა ბიჭო ღობე გაქვს? ოფ. ესაა ყველაზე დაცველი ღობე? აუ კი. ეს და ეს. აა არა და სახლი იქა. კაი, წადი, წადი. შუაშია სახლი. აბა წავიდეთ ტყეში. მეგობრებო, დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. შემდეგ ბების სახლი ეს. შემდეგ დაიდება ძარცვავთ რა სხვა სახლებს. ვერ ვამბობ რა კარგად. აა ხო. დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ აუ ტყე სხვა იყო. მე რა ვიცი ძე. აუ ბიჭო. აუ მგონი უკან იყო. თუ წინ იყო თუ არ იცი? წინ იყო წინ. ხო წინ იყო წინ. აი იყო მთელ ეზოში ის გაკეთებია შუქები. ხო. ტყე გვინდა ჩვენ ტყე. თუ ამიაყენეს. ეს რა სახლია თუ რა? არა, არა, ძე სახლი მეგონი. ბლოკებია. შენ დაადე? ხო. და სირბილით წადი. სირბილი მინდა ბიჭო ურჩხულა ადგილია და გამომპარება ტყე და. ნუ სად მიდის ეს მატარებლის გზა? შენ გააკეთე ეს გზა? ხო ბიჭო. დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ. ვინა ნუბის? ეს რა პატარა სახლია რა? ეს სიამოსლა. გამოდით ბიჭო აქედან. ცარიელი რატოა? ეს ჩესტი, ხო, ჩესტი. ხო ბიჭო. ჩესტი რა იდო? რაღაცაები ხო ბიჭო. ეს რა არის? ჩესტი ვნახეთ. კაი, აბა წავიდეთ. წავიდეთ. შენ ახლა გზა არ დაგეკარგება? უი, უი, უი. ესენით დავდოთ და დაბრუნდით. რაღაცა პაუზა იყო და და ტყეს იქან. თუ არ იცი? აა კი, მახსოვს, მაგრამ ხო, აღარ ვიცი, ხარ მიციო. დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. ბიჭო, სადაა ასეთ ადგილზე? აი მგონი ტყე სადაც. ეს ტყეში ბიჭო, კი ვიღაცის სახლი მოგიყვანა? არა, რა სახლი ბიჭო. ვინა რა ნუბია ტყეში მივდივართ აი ბიჭები აგე. რა ბიჭები? უა, სად იყო ტყე? აუ, ის თუ და მგონი გაიჩითა ჩვენი ტყეც. ესა? ხო ბიჭო. ესეთი რა არის? ყველაზე შიში ტყე არის ეს. რამე ნახე ისეთი საშიში ამ ტყეში. აი მე ხარ პირველად ვარ და აბა რა იცოდი ეს ტყე? აი მაშინ ხედე და რო გინდა სხვა? მა ახ შემახედე ეს როგორ. შის გავს და მაყურებლებს არ ეგონათ როგორ ვატყულებთ რაღაცას ვატყულებთ. არა რა ვატყულებთ. ე სახლიც იჩითა ტყეში. ეს ვინა? ძმა რა ნახე ეს. ბიჭო ეს ვინაა? იცო მიდი ამასთან. მიდი ე მიხდება. დაარტყი. გვარდი აქედან. ეს გაივლება. რა დაგვიწერა? ე მიხდება მეგობრებო ტყეში. მან დააჭირა. რო გადი. რა ბიჭო. მიდი სახლი დავანგრიე ამ პრობლემა რა. რამე do you want to give? გადი კაი კაი მე. ე ბიჭო ე ამ სახლს ტყეში სახლი და უცნაურია ცოტა. აქ სახლები ბევრია. მაგრამ ეს უცნაური სახლია და შედი აბა. ხო რა რაღაც უცნაური ბიჭო ხო და შედი რა. კარებიც აბა გავარკვიოთ რა ხდება ჩვენ. ე საიდან აქვს? ე სადებილო სახლი აქვს. ტყეში გამოვედით აქ. აი ყველაზე შიში ტყეა ეს. ბიჭო, ყველაზე უცნაური სახლი ნახეთ. და შიში ტყეა ყველაზე. შემოხედი ამ სახლს. ამხელა სახლი ჩანს და. თუ აქვს მე მეორე სახლი საიდან უნდა ავიდეთ? ეუ რანაირი სახლი. ვაფრინდი აბა. სადა აი მეგობრებო, პურები თუ ხო მგონი პურებია. რა პურები? კი რა ეს თუ არა. ე რა რაღაცა რო უცნაური ისაა და ავიდეთ 1000 გამომწეს. არა. ჯერ. აუ ბიჭო, მდება თანას ბიჭო ეს ხანძარია. ხანძარია. ბიჭო რა ხდება ამ ტყეში? აი მეგობრებო, ბიჭო მიდი ერთი წუწუნებდეთ. მიდი ერთი იმ აი მე ვინ მოუყიდა ცეცხლი ტყეში? მე არ წყალი არ გაქვს? ო რო ჩააქრო. მაქვს. აუ რა ხდება მეგობრებო არ ტყეში. აუ აუ ვეღარ ხარ. აუ რა ცეცხლია თან იქითაა ცეცხლი. დალაიქეთ. გადავაფრინდეთ აბა ამთად. მოიწერეთ აღარ. ბიჭო გადავაფრინდეთ. არა თან იმერი. რა ხდება ეს მეგობრებო? აი საშიში ტყეც ესა. დაგიბრუნდით. უზა იყოსა და აი საშიში ო ეს რა არის? მე მეგობრებო საშიში ტყეც ამოვი ცეცხლი აქ. ეს რა რომელმან ოი ორი დაართო ცეცხლი მეგობრებო ეს რა ხდება? თუ აგეკიდე ხე მე ცოტა. ხო ხო ჩემი გადი თუ აგეკიდე ცეცხლი? ე მე რა პროვა ნახე გეტყობა პრო ხარ. აუ ხამდათ ანუ აუ ზომბებიც მომვლიან თუ ბიჭო სახლში შედი ანტო იქ შეყევი. ე ძმა აი სახლში გადი ე კუბიკი დააგდო და რაღაცა დააგდო. ე კიდევ აქვს აგერ მე მეორე სართული აქვს. მას უნდა ქონდეს. თუ არა ბიჭო. აუ არ სატყო არა რა ხდება ცეცხლი ის თან ტყეს მედო ცეცხლი და თუ ეს და რა ხდება მეგობრებო აი აი წადი რა სახლში ბიჭო. კაი კაი უნდა გააღწიო ეხა აქედან. აუ რა გააღწიეს აქედან? გადააფრინდი. არა არა სანთებს რომ მიყვეთ ეს იქით აუ ცეცხლი წევს შესვლო მეგობრებო რთული იქნება გაღწევა და თენდება და წამავალ ტყეში დავჭამოთ წადი წადი რო აუ რა ხდება მეგობრებო და ეხა სირბილით წადი და დინას წავიდეთ ისე. კაი. აუ აუ ზომბებიც შევდებიან წინ. აუ რა საშიში ტყეა მართლა. ძალიან შორს არ წახვიდეთ, ამ დაგეკარგება ეს. აი ეს. აუ რა ხდება? ჩესტი რა ვნახეთ? სად? იქი პატარა სახლი რო იყო. აა ხო. ჩქარა თუ ვიღეთ. აი ღალები. კაი, თუ დაიღალე. ზომბებიც შეხვდებიან დროს. ლუკასაც ჩავთავ. მოვედით. შენ არ სახლში. რა? ხო მე. და იქ მოჩნდა ჩვენი სახლიც. და დილას ისევ წავალთ კეთილს. კაი. პაუზა გავაკეთე. აუ. კაი და და ხანდახანი და პაუზოთ. და გათენა ვეგაბრება. და მივდივართ ისევ. წავიდეთ. აბა ეხაც თუ ახანძარი. სად? იქ. აბა სიბირს წადი დროზე. მიხვიეთ. ბიჭო, სირბილით რა. თუ აღარ დადის. კაი, აბა სხვა რა გვაქვს გვაქვს წავიდეთ. დაალაიქეთ თქვენ მანამდე და გამოიწერეთ არხი. აუ ტყეს იყო მგონი ხო? იქით იყო. დროზე წადი იარე რა ჩქარა. კუბიკი. და ყველაზე საშიში ტყეც არის ის. ბიჭო, ცეცხლი. აბა ეხლა თუ იქნება. ბიჭო ის ტყე კარგად ოთვალიეროთ ახლა. ხო და მერე ჩქარა იარე. აი სად ჩრთი ვნახეთ? ხო აი ჩრთი რომ ნახეთ. იარე ჩქარა. მეგობრებო ჩქარა აღარ ეს რა არის? ო გამოქვაბულიც ვნახეთ. აუ, მოდი, ამას შემდეგ ეპიზოდში ჩავ. კაი. და შემდეგი ეპიზოდის საჭიროა ეპიზოდისთვის რა არის ლაიკი და ლაიკი და გამოწერა და ჩემი არხიც გამოიწერეთ. ლუკა პრაისის და ვიაროთ წინ, ვიაროთ. ვიაროთ წინ. და განამდით. ხო. და დღეს კარგად ვითვალიერებთ ტყეს. ჯერ რაიმე არ ვიცი, არ ხო, მაგრამ ბიჭო. ეხლა დავითვალიერებთ, ახლა ჯეისონი ან რეიკი თუ გამოგვეკიდა. თუ ისინი სკელეტონები. ჩესტი? სად? აუ, არა, არა, ეს მღატარებელია. უი, ჩესტი მეგონა. ბიჭო, სახლში მიბრუნდები ისე? უი, უი, და. ჩესტი ეგონა ამას, ნუბს ამას. ნუ ეხა კიდევ არის. აი, აი ეხა ბიჭო, იმ სახლსაც წაგიდია თეცხლი, მას ჩვენ რა ვიყავით? სახლს. იმ სახლს ჩვენ რა ვიყავით? და ტყე ხა მგონი. ამ ბოტებს რა უნდათ. აი იცი ბოტია თუ რასა. და წამოწ რა. და მართლაც გზა და ტყე ხა კარგად ვითვალიერებთ. რა ხდება ტყეში? ბიჭო, ყველგან ცეცხლია. ხო, მოკლედ ეს რა ჯანდაბაა? ვეჯახია? ეხლა ვათვალიერებთ კარგად. და შემდეგ ეპიზოდში იმ გამოქვაბულში ჩავდივართ. თუ აბა არა, მოდი ვიცი რომ არა ვარ და ისე ჩავალ შემდეგ ეპიზოდში. ბიჭო, რა სახლები ხობი არის? იქ რაღაც და მოიცა მომისმინეთ. კაი, რა თქვი დროს? რომ სხვას რო უწერთ ახლს, ჩვენ რატომ არ გვიწერთ? აი ხო, გეცით პასუხი ლუკას. მოგწონს გზა? ო, რა ტყეა? მე ბიჭო, ესე ძალიან არ იყო ეს. კრუგზე თავდივართ? რა დაწყევლილი ტყეა.. შევედით აი აუ ეს რა ტყეა. აი ეს დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. აუ ტყეა. აუ ეს ჭრათ ეს. ბიჭო არ დაიკაკო. წერა. რა არა შუქები მაქვს. აუ რაები ხდება, რეები ხდება ამ ტყეში. აუ უცნაური ტყეა რაღაცა. აუ მეგობრებო, რეები ხდება აქ. დალაიქეთ ვიდეო და ე გზაო, რათ იყოფა? რა კეცა იქ. ბიჭო ორად კი არა, აქედან მაგალითად წადი აქედან. არა ბიჭო, აქედან წავალ. აი იგივე გზია. დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. ხრეები ყოფთა თორე. ხო ბიჭო. ნელა ბიჭო. აუ წერა ქვით ჭრათ ესენი. კარგად აღათვალია როცა დაბრუნდეთ სახლში. აუ სახლში დაბრუნება იქნება რთული, მეგობრებო, არა, ამათ წავყვეთ აგერ, რასაც ვაკეთებთ ახლა. სინათლეებს. რა სხვა რა გადმოვედით ამ მეგობრებო? ეხლა თუ სახლში თუ წავედით. რა ამ გზით, ამ გზით. ასე ი ხდება? ესე ტყეა ბიჭო, რა მაგარი ტყეა? რას მეგობრებო, დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. ეს რა კოშკია? ცი გამომწერი ა ხე ყოფილა. კი არა კოშკი. ძირი რო ჩანდა. დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ. აქ ვიღაცაა ნამ ყოფილი. სად? ბიჭო, აბა ესენი ვინ გააჩინა? აი ხო ზუსტად. აი ახლა დაბრუნდი სახლში. ჯერ გათენ აბა თვალიეროთ ერთი. შენც არა. ე ბიჭო ხიდან კარგად მოჩნდება. ე სახლი არის იქ. მიდი. მეგობრებო, ჩავიდეთ, ფრთხილად ჩავიდეთ. აქ სინათლეზე არ დაეცე. აი აბა წავიდეთ აბა. ე სახლი შუა ტყეს. რა ის უცნაური სახლია. შედი. კიბეებით. კიბეების აგერ, აგერ, აქ. სად აქვს კაბა? აი, აბა შე ო აუ ჩესტში ხო ჩესტში წიგნს გაანებე თავი წიგნს ბიჭო, წიგნს. აუ რა გადავდო ახლა? აი რა, მას გადავდებ რა. და დაგიუნდით ისევ ტელეფონის ბრალია. ხო. დი წიგნის მაგივრად, აუ ეს დავდოთ რა ხო ამ ბანძს, მაგრამ ტელეფონი იყიდა. ე რა რმი არის რა. აი ჩემიც რედმია. ე კიდევ აქ გზა. შენ ვეღარ დაბრუნდები და ტყე იწყება, სხვა აბა ტყეა. ეს ის ტყეა, ის ტყეა. და მერე აბა ხო დიდია. დიდი ტყეა. აი აბა შევიდეთ. გამთხაროთ აბა. თუ არ ცხრის. აი ეგრე თუ გააგრძელეს ვერ გავიბრუნებ, თუ აღარ გამომიწერთ ახს, იცოდე ვის? მე ჩემ ახს თუ აღარ გამაიწერთ, იცოდე გავაუფებ და ხვიჩასთან ერთად გადავიღებ ვიდეოებს. მოიწერეთ აქ ყოველთვის ლუკასო რიც და ჩემიც და საბსკრაიბეთ. ლაიქიც გეგლიჯეთ. რატომ გეზარებათ? უბრალოდ subscribe-ს და like ღილაკს დააჭერთ და იქნება. რაურები ხდება. ჩვენ ეს გვსიამოვნებს რომ ბევრი აუ ღამდებადად ამ შუა ტყეში ვარ ჯერ. აი მეგობრებო, სად დამეხევა მე პირადად? აუ ზომბებად. ეხა უკან დაბრუნდი ჯერ შენ მაცადეთ. აუ რა ტყეა? აი აუ ჯადოქარი ვერ ჯადოქარი მე მაინკრაფტში თუ. აუ. ბიჭო, ეს ელვაა თუ რა? რისაა? ეს ელვას წყვილი ტყეა მგონი ეს. დაწყევლილი არა ის და. რა რეები ხდება და მე დავწყელე გუშინ. ცეცხლი გაჩნდა ტყეში, ბოდიშით ტყეში, მერე კაი ბრუნდეთ და თუ ჩემ ვერ არა. ბრუნდე? დაბრუნდე. არა, ჯერ. ე ბიჭო, მაქვაბულია მგონი. აუ ხო ჩავიდეთ. არა. ე სახლი. სახლი? კაია, გაგიკვირდა. და დაბრუნდით ისევ ტელეფონის ბრალი რა ჭირს ბიჭო შენ ტელეფონს? და აი ტყეში შიდა ცდები იქნება აქ. რა იცი, აგე ეს რანაირი სახლი. აი ბიჭო, სახლები კი, მაგრამ არავინ არაა შიგნით. აი ჩემ ზედაც გავჩითე. ეს რაები? რეები დევს რა მე რამდენი და რა მიყარდებს. არა. კაი, ბრუნდეთ სახლში თუ არა მერხევა მაგათ. სამაჩე სახლში. თუ მოგზოთ ჯერ გზა. აი ბიჭო, დაბრუნდი, ბიჭო. კაი, ბრუნდებით მეგობრებო. სახლში. აუ რა ხელა გზა გვაქვს. ბიჭო, იდბინე. სასავლელი თუ. აა დაგეკარგება. ხელა გზა არის ეს სახლამდე. დალაიქეთ და გამოიწერეთ. არ რანაირი ხეა ეს. კაი, ხა ამაზე არ დაიწყო ექსპერიმენტები. რანაირი ხეა და ბიჭო, მოჭრილებია ზოგი რაღაცა. აა მოჭრილი მომოჭრა მერე. აი კუბიკებით დევს აგე რა ყოსავით აქ. მაგ სინათლეებს აყევ შენ ჯობია. ხო და მერე აღარ მშობიობა. დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. და პაუზაში და ჩვენ პოსტი დავწერეთ გუშინ რომ ანუ ბრაულ სტარსის კარტებს და ფეხბურთელების კარტებს თამაშებთ ანუ და რატომ არ დაწერეთ, არ გინდოდათ ფეხბურთელების კარტი? 72 კარტი მაქვს ფეხბურთელების. და ხვიჩა ათამაშებდა კიდევ ბრაულ სტარსის კარტებზე. კიდევ თამაშებდა და დაწერეთ კომენტარებში რომ მინდა და აი იმ პოსტში დაწერეთ. ხო. ლუკა პლეისთანაც და მასთანაც და მისამართს მოგწერთ, მოდით და გადმოგცემთ კარტებს. და თუ სხვაგან ხართ, როცა ჩამოხვალთ, მაშინ მოგცემთ. და ჩვენ ახლა აი ბრაულ სტარსის გვაქვს 100 კარტი გვაქვს, ძალიან ბევრი გვაქვს და რამდენსაც გინდათ მოგცემთ. ხო. დაწერეთ აუცილებლად თუ გინდათ. იბრძოლეთ კარტისთვის. ბრძოლა კარტებისთვის. ვინც პირველი დაწერთ, იმას გადაეცემა. სხვას გული არ დაგწვეთ თუ ბევრი დაწერთ. არის ქვია. აი ეს სახლი. ეს ეს ცეცხლი აღარა. აი ეს ნუბები. ეს სკოლაა მეგობრებო. ბიჭო, სკოლა გავჩითეთ. აბა გამოდით დაფასთან. ხვიჩა გამოდი დაფასთან. კაი, მოვა. იქ, კიდევ აქ რა თუ ეს მთელი გზა გამივითარეთ. ბაღში მინდა წასვლა. სამ სკოლის მოსავლებს გაქციეს. აი ცეცხლი თუ არ ვქება. მგონი ეს მართლა წყვილი ტყეა. აუ, აუ, გავიდე, აუ, აუ, ყდები ბიჭო. მოდი შეჭამე. ბიჭო შეჭამე. მეგობრებო. დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი. აუ. აუ, სულ შუქების და აგერ, აგერ. ეს ეფექტი. გაყევი. ახლა. ორიც. აი ხანჯარში დადიხარ. წამოვდ. ეს შუქები აი აი შუქები. წადი ეხლა ხანძარი იყო. ბიჭო, ბიჭო, საით უნდა წახვიდე? აუ მგონი დავიკარგეთ ტყეში. აუ წყდება აქ შუქები. თუ არა. აბა წავიდეთ სახლში. თუ ეს არა ბიჭო, ეს რა? რა დებილი ხარ, ვაყევი ამას. თუ ეს ტყეში მიდი და არაა ტყე. იქ თეო აი იქ. აი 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 აუ რა ნუბი ხარ. ხო გითხარი აქეთ არა მეთქი. კაი, თქვენ დაალაიქეთ ვიდეო მე ჯამის სირბილი წუწება. კი. კი ხო. შემდეგ იმ გამო აუ ეხა აუ რა ყველაფრის ეხა ეს შევედი, შევედი. აუ რა ის ჩასტები. აუ რამე კაი არა აქვთ. კაი, აბა თუ არა აქვთ. რა დავაფრინდი ახლა მაგასა წადი სირბილით სახლისაკენ და იმ გამოქვაბულში ჩავალ მერე. დღეს. დღეს კი არა. კი, რა დრო ვიდეთ დღესაც. კაი, კაი. დღეს მე ვაპირებ კიდევ დადებას, რა ვიცი, აბა თუ გადავწყვეტ დავდებ. თუ არ და თქვენ დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. სიწუთიო რაც დებთ. ნე ის ბიჭო. აუ, ვანგრევ რა ახლა. რატო ანგრევ? სია მოვრჩა და ვანგრიე. ხო წადი ახლა სახლში. ე ბიჭები. წამოთ და წავიდეთ. და შენი ე მზია მოდის, თენდება მეგობრებო. და დაგემშვიდობებით ასე. ნო, არა. ო, კაი. დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, ის არის გააქტიურეთ, რომ არ გამოტოვოთ ჩემი ახალი ვიდეოები და მშვიდობებით, კარგად. მაგარგად.